საქართველოში ფსიქიკური პრობლემების მქონე პაციენტებისთვის აუცილებელი პრეპარატის დეფიციტი შეიქმნა. პაციენტებს მედიკამენტს უფასოდ აწვდიდნენ, მაგრამ კარგახანია ეს ვითარება შეიცვალა. ფაქტს ადასტურებენ აფთიაქშიც. ფსიქიატრიულ კლინიკაში კი დირექტორი ფორმულა შეკითხვებმა გააღიზიანა. პაციენტების ოჯახები პასუხს ითხოვენ. არსადარ აშულო ეწამალი, ვერ შოვრილობ ჩვენ ამ წამალსა. თუ სადმე ალბათ ძვირიც იქნება, რა თქმა უნდა, არ იშოვება ეწამალი საერთოდ. ფსიქიკური პრობლემების მქონე ასეულობით პაციენტი სიცოცხლისთვის აუცილებელი მედიკამენტის გარეშე დარჩა. პრეპარატი, რომელსაც მათ სახელმწიფო ყოველთვიურად უფასოდ აძლევს, დეფიციტშია. კითხვებზე პასუხებს ვერ იღებენ პაციენტების ოჯახის წევრებიც, რომლებსაც უკვე რამდენიმე თვეა ყურადღებას არავინ აქცევს. არ არისო საერთოდ, ფაქტიურად არ არისო. და ვერ გამიგე ახლა რა შეესაბამება. რამე გამოსავლის გზები არ შემოქთავაზე ეს? არაფერი არა, არაფერი. არაფერი. არც რამე დახმარება ხომ და კონდეს რამე ამ ამისთან ამ წერეზლო. ძალიან სიხარიბეში და ძალიან იმაში არიან. როგორი არის თქვენი შვილი შვილის ჯანმრთელობის მიზანი? ძალიან ცუდი, როგორი იქნება? ძალიან საშინელ დღეში ვარ, ამ წუთში ასე, ამ წუთში ისეა და რომ ვერ შევლოთ ვარ საშინელ დღეში. Impact from preparate cycladoli deficitia adastureps im aptiakis direktorits, saidanats patsientebi medikaments upasot iqeben. Aptiakshi amboben rom preparati ukve didi khania, agarts bazashi izebneba. Shakhshandeli zapulis mere ar khoni. Da ratom agar ari ar chemoa? Ar vitsi ver getqite da ps ar vitsi. Ar shemodis bazashi ar aris saidanats khebulobt medikamentas ik ar aris. Akhla to getkholoben am tsamal. Rogor ara getkholoben modian is patsientebi mudmivebi arian isin. რომ მთელი სიცოცხლის განმავლობაში სვამენ გამომჟღავნების დღიდან. მაგრამ ეხლა აღარ აქვს. დადო არ ხმასო ხო? აიმე, გიპასუხეთ უკვე, ნიღაბი არ მიკეთია, ხომ ასეა, შემოხვედით, ჩვენ არ შევთანხმებული ვართ შეხვედრაზე. ფორმულას კითხებმა გააღიზიანა სენაკის ფსიქიატრიული კლინიკის დირექტორი. იაგელოვანი კამერებს ჯერ გაექცა, შემდეგ კი მოკლე და ურთიერთგამომრიცხავი პასუხებით შემოიფარგლა. პრობლემის არსებობა უარყოდა განაცხადა, რომ პაციენტების მედიკამენტებით მომარაგება უახლოეს პერიოდში გაგრძელდება. თუმცა კითხვაზე, რატომ გაგრძელდება თუ ისედაც შეუფერხებლად მიეწოდებათ, მან კარი ცხვირწინ მოგვიხურა. პაციენტებს მიეწოდებათ მედიკამენტები და ადამიანდებოდეთ მეთქი, უახლოეს პერიოდში ისევ განახდება ამ მედიკამენტის გაცევა, რამდენადაც მე ვარ ინფორმირებული. რას ნიშნავს განახდება? გიპასუხეთ უკვე, კარგად ძანდებოდეთ მეთქი. როდის მიიღებენ პაციენტები მათი სიცოცხლისთვის აუცილებელ მედიკამენტს უცნობია. კონკრეტული პასუხი ფორმულას ვერც ჯანდაცვის სამინისტრომ გასცა.